ფოჩი კი მდინარე რიონის ქალაქში გამავალი არხი შლამისა და ნატანისგან გაიწმინდება, რა წყალდიდობის პრევენციისთვის მნიშვნელოვანია. ფოჩი პროექტ საქართველოს მელიორაცია ახორციელებს მომდევნო ეტაპზე, უშუალოდ სამუშაოების შესრულებაზე გამოცხადდება ტენდერი. განვიხილეთ სამომავლო პროექტები, რომელიც უნდა განხორციელდეს ფოთის ტერიტორიაზე სხვადასხვა დამშრობ სისტემებზე. ზღვის დამანგრეველი მოქმედების შედეგად სანაპირო ზოლის მთლიანი წარეცხვა ხდება და წარმოუდგენელია მისი გამოსწორება, თუკი ჩვენ არ მივიღებთ სასწრაფოდ ზომებს. წლის ბოლოდან მელიორაცია დაიწყებს ამ მიმართულებით მუშაობას, რაც ხელშეუწყობს მყარი ნატანის შეტანას შავ ზღვაში და ხმელეთის წარმოქმნელ პროცესის დაწყებას.